Mogę sám nebyť mega prebo. Arana eri tina sari dati atle texti da arana eri mzgao sila gatsa. Bita pirtia dan videos. Video bi arxi ari deba erti mizezi zgamo es aris Ukraina shi moktari ambevi. Da sluliat solidarobas urtskhadeb Ukrainas. Pikrob rom ekha chemi mkhridan ragats mkhiaruli videobis dadeba arastori ikneba. Vamaqob ukraineli khalkhit, vamaqob prezident Zelenskit, romelits pirdapiri mnishnelobit gverchi udgas. Ჯარს და მათთან ერთად იბრძვის აღფრთოვანებული ვარ უკრაინელი ხალხით და აი ეს არის მაგალითი თუ როგორ უნდა გიყვარდეს საკუთარი ქვეყანა. ძალიან აღფრთოვანებული ვარ ჩვენი ქართველი ბიჭებით, ქართველი მეომარი ვაჟკაცებით, რომლებიც უკრაინაში არიან და ასე ვთქვათ, აი პირდაპირი მნიშვნელობით იცავენ უკრაინას და იცავენ საქართველოს. არ უნდა დაეცეს მეგობრებო უკრაინა, იმიტომ რომ თუ უკრაინა დაეცა ჩათვალეთ მე შემდეგ საქართველოს ჯერი იქნება და ისევ აღდგება ის საშინელი საბჭოთა კავშირი. ვლადიმერ პუტინი ვერ მოესწრება გამარჯვებას. მთელი სოფლიო მას ებრძვის და მინდა ყველას უთხრა რომ საქართველო მარტო ერთი კაცი არ არის, ერთი ადამიანი არ არის და ერთი ადამიანის გადაწყვეტილებაზე ქართველი ხალხი არასოდეს არ ივლის. ამიტომ ერთად დაუჭიროთ მხარი უკრაინას. გამოვხატოთ უდიდესი სიყვარული მათ მიმართ. და გავაგონოთ ჩვენი ხმა. კი გაიგონეთ, მაგრამ კიდევ უფრო დაუდგეთ გვერდში. ვამაყობ იმ ქართველი მოხალისეებით, რომლებიც მიდიან უკრაინაში საბრძოლველად. ვამაყობ იმ ქართველი ექიმებით, რომელიც პირადად ვიცნობ რამოდენიმეს, რომელიც თავისი ხარჯებით წავიდა, რათა დაეხმაროს უკრაინელ დაჭრილ მეომრებს, ასე რომ უკრაინა მყარად დგას და უნდა ვიდგეთ მყარად ჩვენს. ამოუდგეთ უკრაინას გვერდში. აბა თქვენით. სლავა უკრაინა.